Amen. Amen. ჩვენი ორგანიზაციის მიერ ქვეყნები, როგორიცაა საფრანგეთი, ჩატარდა 55 რაიონში მონაწილეობა მიიღო 560 სკოლების სწავლებას თანამედროვე კომუნიკაციით და იგი 2000 და ჩვენ დავაკავეთ გუნდური პირველი ადგილი. ჯერ სარაევოს ბავშვებს არავინ იმათაც კი რომელთაც არ დღეს პრემიერ-მინისტრს შევხვდით, რომ ერთგვარ გაანალიზება და გადახედვა გაგკეთებინა ამ პროექტის, ანუ ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა საერთაშორისო კონფერენციაში, რომელშიც საერთო ჯამში 17 ქვეყანა იღებდა მონაწილეობას, ანუ ფინალზე მოგსაუბარი. და ჩვენ შევხვდით პრემიერ-მინისტრს, რომ მას ასე ვთქვათ, გაანალიზებინა ჩვენთან ერთად თუ რა ხდებოდა, გაგვესაუბრა ყველაფერ ამაზე და პრიზებიც გადმოგცა. მისაც ამახსოვრო პრიზები. მე და ჩემმა ორმა მეგობარმა სოფო მესხიმმა ქეთასი ტაიშვილმა გავაკეთეთ მათემატიკური სპექტაკლი. ჩვენ მივიღეთ კონკურსში მონაწილეობას ახალგაზრდა მაფ, რომელშიც იყო სხვადასხვანაირი კატეგორიები და ჩვენ გავაკეთეთ ამაზე თეატრი. ამის მერე გავიარეთ ჩვენ ორი რაუნდი, საიდანაც ჩვენ გავაგზავნეთ ვიდეო როლიკი ამისი და მერე წარმოადგინეთ ჩვენი სპექტაკლი თავისუფალ თეატრში და მერე იქიდანაც როცა მოგვიდა დასტური რომ ათენშიც მოეწონა ჩვენი სპექტაკლი, ჩვენ წავედით. Ну, რა თქმა უნდა, ძალიან ის შტაბეშტილების ქვეშ ვარ, ძალიან მომეწონა. სამწუხაროდ მე და ჩემმა მეგობარმა ვერ მოვიგეთ, მაგრამ ძალიან კარგი იყო თვითონ ის ფაქტიც, ჯერ კიდევ რომ ათენში წავედით, ამიტომაც ყველანი ძალიან კმაყოფილები ვართ.